მოგესალმებით მეგობრებო, ყველა ჩემი სახელი ეზუკა, თქვენ მოხვდით არხზე Dark Z Gaming-ი და მოკლედ დღევანდელ ვიდეოს, ესე იგი გავაგრძელებთ Blox Fruits-ის ვიდეოს, ესე იგი წინა ეპიზოდში ცოტა რა და ხო ბევრი 50 ლეველზე ავედით, ასევე როგორც იცით ეს Dark Fruit-ი და მოკლედ დღევანდელ ვიდეოს ესე იგი გავაგრძელებთ, ნუ ეს Dark Fruit-ი გავტესტეთ და ასევე 60 ლეველზე ავედი, ანუ ვიდეოს გარეთ ცოტა ვითამაშე, იმიტომ რომ ხო რა მოკლედ მოსაწყენი ვიცი რომ მოსაწყენია ყველასთვის, რომ უბრალოდ ლეველების წევა მაინც არ არის უბრალოდ ლეველებს ვწევ და ეგ ცოტა მოსაწყენია, თუმცა ცოტა კონტროლების გადავალაგე ესე კონტროლები გადავალაგე, ნუ ეს არ ვიცი წინა ეპიზოდს ვთქვი თუ არა მოკლედ, მაგრამ ნუ გადავხვდით ახლა ესე იგი როგორ გრაინდინგობდი, ალბათ ეგრე არის, სწორედ ნუ სწორი რა ნუ One Piece-ს ისე, ანუ ეხლა წყალში როცა ვისწავლი კიდე როცა წყალში ჩავართ ვკვდები, იმიტომ რომ ფრუიტი გვაქვს ნაწევი, ნუ One Piece-იც ეგრეა, მე იმიტომ როცა იქაც იქ ჩახვალ რა ქვია. წყალში ჩახვალ, ანუ თუ ეს მაგის ხილი გაქვს ნაწევი და წყალში ჩახვალ, იქაც მოკვდები, ნუ იქაც მოკვდები და მოკლედ ხო რა, ნუ ეხლა იქ განახებთ როგორ ვითარდებოდი, აი ესე, ასე ავიყვანდი ამ სამივეს. აი ესე სამივეს ავიყვანდი და ასე მეგობრებო რაღაც შევამჩნიე, ვეღარ მირტყევენ ეს ტიპები, ანუ და ეს რომ მერე გავიგე რატო ვეღარ მირტყევენ, აი ამ დარკის ძალა არის, ეს ამ ფრუიტს ხო ქვია დარკი, ამის გამო ვეღარ მირტყევენ რა. კაი. აი ესე. აი ესე, აი ეს, ხო ესე იარაღიც ვიყიდე მომენტ და არ მოკლედ რას ვებე ეხლა ესე არ ყველაზე ანუ ამათნაირი არა და ყოველ მესამე დარტყმაზე აი ესე ქვევით აგდებს. აი ესე და ძალიან საინტერესო იარაღია, იქამდე რომ მეყიდა მგონი უფრო ავიკაცებოდი, მაგრამ არა ის იმ კტაემით რო ვიკაცებოდი, ნუ არ მინდოდა მეყიდვა, იმიტომ რომ ესე იმიტომ რომ კატანები უფრო მევასება მე ზოგადად თამაშში და მაგის გამო არ მინდოდა ყიდვა, მაგრამ არა, აი რა მიჩა ეს, მოდი აქა, აი ეს დარკი ძალიან ცოტას აკლებს და არ ვიყენებ ხოლმე, მაგრამ ნუ ნუ ეგ ალბათ იმის გაბრალია რომ Blox Fruit-ის ტაცს არა მაქვს საერთოდ მომატებული 53-ზე და ალბათ ჯობია Blox Fruit-ებს მოუმატო უკვე ჩემი აზრით რა, იმიტომ რომ შეიძლება ამ იარაღსაც კი ჯობნეს, ჯობდეს ასე, ხო, ჯობდეს ამ იარაღს, ასე რომ ჯობია მგონი იმას მოუმატო, რა ქვია, Blox Fruit-ის სტატებს და ასევე დარკით მოკლე, იმიტომ რომ აი ეს 40 მასტერი ლეველზე თუ ეგრე ქვია თუ არ ვცდები ამ თამაშში, რაღაცა მეხსნება. ნუ ეს თამაში რაც შეეხება, საკმაოდ მომეწონა ეს თამაში. სხვა გრაინდინგ, ანუ RPG თამაშებისგან განსხვავებით, საკმაოდ საინტერესო და ეხლა ვის დავარტყი. საკმაოდ საინტერესოა. ხო, კიდე ბოსიც მოვკალი, რომელიც მოკლა, იმენა ძალიან რთული იყო, ძალიან რთული იყო მაგ ბოსის მოკლა, მაგ ვაი, კაი. ესე შიფის მოკლა, ნუ აი ესე ვკლავდი რა მოკლედ. ასე მეახლე, კაი, ხა ეს აღარ გვინდა და გავიგოთ, მოდი შემდეგი ლოკაცია სად არის, აი იქ 200 მეტრშია, მაგრამ ასე ვერ წავალ. ეს F ასე ვერ გავიგე რას აკეთებს. ანუ უბრალოდ უნდა მერთვას თუ არა ცართული ვერ გავიგე, ასე რომ თუ მე ვიცი ეს F რას აკეთებს, დამიკომენტარეთ რა, მე ვერ გავიგე. კაი, მოდი ესე იგი, იქ არის Roblox-ი ან ისინი ნავები და აქ არის თუ არ ვცდები, აქ არის ისეთი ნავები, რომელიც უბრალოდ ბენერით იყიდება. კაი, ესე იგი, რა ისა ვიღოთ, 600 დოლარიან, 600 დოლარიანი ვიღოთ, მოდი. ეს 300 დოლარი არ არის მაინც და მაინც, ანუ რეალურ ცხოვრებაში კი კაი ფულია 300 დოლარი, მაგრამ ამ თამაშში მაინც არაფერი არ არის სათვალედ. ესე იგი, იქ ვიღაც მიფრინავდა თუ რა იყო. ისე დამიწერეთ კომენტარებში ამ თამაშში თუ არის ზღვები, ანუ ან Grand Line-ი ან ეგეთები რა, ანუ როგორც იმ თამაშში ხო არის West Blue, East Blue, South Blue და North Blue. ანუ იმ თამაშში რაღაც ანიმეში ხო არის ეგრე და აქ ამ თამაშშიც თუ არის, აბა არ ვიცი. მე სხვადასხვა იმებს ხო თუ არ გადავალთ, ნუ ანუ ისეთი თამაშია რა, აი RPG თამაში, Blox Fruits რაღა და One Piece-ში რა, ანუ იმენა RPG-ში ხარ One Piece-ში და ეგ საინტერესოა. ესე თუ ის, კაი. ესე იგი აქ ხო ავიღოთ ესე იგი ჩვენ. აქ რა ის ხა ეპიგო 60 ლეველი უნდა, მეორე რამდენი უნდა? 70. აი ასევე კოდებიც არის ამ თამაშში, უბრალოდ კოდები არის ამ თამაშში, მე უბრალოდ მე ვერ ვიპოვე და აქ ვიღაცა მაგივრად ვითარდება. ბრო, ამას ასე ბრო, მაცადე რა, მე გავინთარდები ჯერ და მერე შენ სხვები შენ რო შეიცვალე რა. აუ, ნახე, მოვკლა. კაი, სერვერს შევიცვალე და დაგიბრუნდები. ესე იგი, სერვერს შევიცვალე და იმედი ერთი ტიპი აღარ არის აქ. არ არის ხო? კი არ არის. სვენიერია. კარგი. გადავიდეთ, ესე იგი მიზეთ გადავიდეთ. ესენი ავიკიდეთ ასე როგორც წინა როცია ეგ ესენი უნდა მოკლედ არ ვიცი სხვაგან თუ არიან კიდე ისინი ნეტესად არიან არ ვიცი მოკლედ მე მაგებსაც ესე გვხვდებიან ესენიც ნუ იქეთ როგორც არიან ეგრეთ იყვნენ და კაი. გადავიდეთ ესე იგი პირდაპირ ამათ მოკლაზე და ძლიერებად კი გამოიყურებიან ისე. და ბუმ, ესენი მიტყავენ ისევ, ნახოთ მიტყავენ. რავი, ესენიც ვერ მიტყავენ, კაია. აა, ის One Piece-ში რო იყო, ხო, ჰაკი თუ არ გაქვს რო ვერ დაგარტყავ რაღაც ჰაკი ხო ისე ანუ თავის ჰაკი არის? ინტერესო რაღაც აი ჰაკი რო გჭირდება რა One Piece-ში რო არის. ან აუ არ მახსოვს მოკლედ რაღაც ჰაკი გჭირდება კონკრეტული, რაღაც ზოგიერთ სხვა ეგრე აქვს რომ ვერ გირტყავენ რა და ანუ არ მაქვს One Piece კარგად ნაყურები, მაგრამ ვიცი რა რაღაცები, ასე რაღაც სერიაზე ვარ მოკლედ. ხო რა ნუ დარკით კვლავ უმეტესობა თანაც დარკი მეც დარკი ვარ და ხო. როგორც იცით და ძალიან დაემთხვა რომ დარკი ამომივიდა იქიდან და ასევე კიდე ხო არ გახსნა მაგას რაც ვფიქრობ, იმიტომ რომ შეიძლება უკეთესი დავარდეს. არ ვიცი ამაზე უკეთესი რა შეიძლება იყოს, მაგრამ ნუ რაც არ უნდა იყოს, არ ვიცი უკეთესი იქნება თუ არა, მაგრამ ვაიმე მისია დავარ ესეთი. კაი, არა ვიცი, მოკლედ, ხო, ერთ მისიას, მოკლედ რა ვიდეოში ისე ვიზამ ხოლმე, რომ ერთ მისიას შევასრულებ და მერე კარგად დავაგრაინდერობ და ეგრე ვიზამ ხოლმე, რა ავაჩქარებ ხოლმე რა კადრებს. ეხლა ხო, ზუკა კადრები აჩქარე. ზუკა, კადრები აჩქარე თქო. რატო არ აჩქარებ ბიჭო? კადრები აჩქარე. ესე იგი სანამ ესე გრაინინგს ვაძლევთ, მოდი ესე იგი გავხსნათ რანდომ ფრუიტი აქ აი რანდომ ფრუიტი გავიგე და 34000 ღირს. ძალიან ბევრს ხარჯავ ესე იგი, მაგრამ არა უშავს, მაინც გავხსნათ და ნახოთ რა დავარდება. ნახოთ რა დავარდება. სპრინგი? სპრინგი რა არის? ეს კაი ცუდი. აა, ფრუიტები არ ხო. კაი ცუდი ისინი. აუ, არ ვიცი. კი, მათ შევინახავ, მაინც სხვა შევინახავ. კი, არ ვიცი სპრინგი როგორია. დარკას თუ ჯობია, მაგრამ არ ვიცი, რავი, აბა დარკი ისა რა ქვია. რა რეირითი აქვს საერთოდ? რეირითები სხვა, კომონია. დარკი რა არის? Uncommon. აა ანუ დარკს არ ჯობია. კაი. ნუ რეირითით დარკი უფრო მაღალი, კაი უკან დავბრუნდეთ და გავაზრდოთ რა გრაინდინგი. ლეველ აფინგი, როგორც არის. აი წავიდა.. მოკლედ ესე იგი ეს არის უკვე მეორე დღის კადრები, ვის აცქნებულ მომენტი რომ ნახეთ, ვინც ნახეთ და მოკლედ ეს არის უკვე მეორე დღის კადრები ჭინათი. ესე იგი დავასრულე იმით ის გადაღება, იმიტომ რომ ცოტა არ იყოს და დავიღალე ესე რომ ვთქვათ და მოკლედ ახლა მეორე დღეს ვაგრძელებ ამ ყველაფერს რა. ნუ რაც შეეხება რაღაც კოდი ვიპოვე და დავარესეტე სტატები და ესეთი რაღაც გავაკეთე ეს უკეთესია, იმიტომ რომ დარკზე ახლა ბევრი ძალები მექნება და ჯობია ესე გავაკეთე. ხო, ამ მეორე ესენი ეს ქვესტების გავხსენი და ოღონდ არ ვიცი სად არიან ესენი ეს ლეველი რასაც ხედავთ ახლა ესენი შევასრულე და მაგით ავედი 76 ლეველი თორე ისინი მაქვს არ მიკი უბრალოდ არ ვიცი სად არიან რა. და რატომღაც მგონი რომ ამ პირამინდაში არიან, კაი ეს გავხსნათ. კაი, მოიცა, იქით ხო არ არიან? ნახეთ, აბა, აქ ხო არ არიან? კაი, გაცნო, კაი. კაი, ასე ავიკიდეთ უბრალოდ. არ ვიცი, წესით ვერც უნდა დამარტყან, მე არ მგონია დამარტყან, იმიტომ რომ ხო, კაი, რა ვერ მიტყავენ. ხო, ასევე ეს იქშიც გავხსენე, აი, გაჩემთ ხა იქში რა შვება. აი ესე მიზიდავს ყველას, ყველაფერს მიზიდავს და ბუმ! გადააგდებს მერე. ოღონდ ნუ ზოგჯერ ძალიან აგდებ და ხო. ნუ ეს კაია ხე, ექვსები უნდა ვესროლეთ. ანუ ხო არა, მაგათ დავიწყეთ რა. დავიწყეთ რა მოკლედ ექვსი რომ უნდა მოვკლათ რა. აი ეგეთი ის არის უკვე რომ ექვსი უნდა მოვკლათ რის მაგივრად რა ძალიან კაია ჩემი აზრით. მაინც უნდა რომ ორჯერ გაცდეს, მაგრამ არაოსოს. ხო რა ასევე ხო ის გავხსენი რა ქვია. Random fruit გავხსენი და ამან მინდა შენი და რო გადავხედე ნუ ძიად არ მოეწონა სიმართლე რო ვთქვათ რო გადავხედე ერთ ფრენა შეუძლია და ეგ იყო ერთ მაგარი რაც მომეწონა და რავი ფრენის გამო ეხა ფრენაც ესეთი რამე არ არის უბრალოდ არ არის რომ ყოველი რომ გაგიზდა ესე რომ ხომ ნუ ხო ბლოქს ფრუთი მოვუმატოთ მოდი მოვუმატოთ. ხო რა მოკლედ და ხო რა ესე მოხდა. ნუ ბლოქს ფრუთი იმიტომ ვუმატებ რომ გავიგე რომ ეს დარკი მაგარი ხდება როცა ის არის როცა ხო ორი მინდა მეტი არ მინდა. როცა გაძლიერებ მაგარი ძალები აქვს ესე რომ ხო მოვუმატოთ ბლოქს ფრუთი აი 80 ლეველამდე რო ავიყვანო ძალიან კაი იქნება. ნუ ბარემ ისიც ასათიც კარგი იქნება 1000 კი არა ასათიც კარგი იქნება, მაგრამ ასათი რავი რთულია რო აქაცო, აი რომ 100 დილის ამოვედი და თან რთულდება როდესაც დავაკვირდი რომ მერე უფრო და უფრო მეტ მასტერის მოითხოვს რა წავიდე და ასე აიყვან და ბუმ! ია მაგარი რაღაცაა. წავიდა. წავიდა ესეც გამოვიყვანეთ ეს ძალები. ოპა, ცოტა დაგვსა, კაი. წავიდა ესე ხო, შევსულეთ უკვე, კაი, წავიდა ეხლა ფრუიტი ვაძლიეროთ მაქსიმალურად. ხო ესე იგი ამ ძალებს გადავხედოთ, მოდი დარკის ძალებს რა შეუძლიათ. გასაგებია, ესე იგი პირველი ძალას ქვია Dark Rocks-ი, მერე არის Black Spiral, მერე არის Black Hole, მერე არის Dark Bomb-ი. აჰა, გასაგებია. ხო რა მოკლედ ესეთი მაგარი ძალები აქვს და მოდი ესე იგი ავიღოთ ახლა ესე კიდე ერთხელ მისია. არ ვიცი ეს მისიები რამდენ ხანი უნდა ავიღო, ალბათ არ ვიცი მოკლედ. იმედი 100 ლეველამდე არ უნდა ავიღო. 100 ლეველამდე არ უნდა ავიღო, ან რავი, მოკლედ რა. ალბათ იქამდე უნდა ავიღო, ან შემდეგ კუნძულის იმას არ გამომიცემს, რავი, შემდეგ კუნძულს არ მიცემს ახლა მისიას არ გავაქვე მოგის გამო. და ხო, მგონი კომბატი ჯობია დავარტყოთ, თორმეტ კომბატით 18-ებს ვაკლებ, იმიტომ რომ მილი ალბათ ეგრე ხო, მილი მაქვს მომატებული, რომ ენერგია მქონდეს რა ბევრი, მაგის გამო ვუმატოთ, იმის გამო არა რომ კომბატით ბევრს ვაკლებთ. ხო, ასე ანუ ვიდეოებსაც ვუყურე თან და გავიგე რომ სხვადასხვა fighting სტილი არსებობს, ესე იგი ჩხუბის ფრონტი, რაც თუ არ ვცდები One Piece-შიც არის, შეიძლება ვცდებოდე, არ ვიცი. მოკლედ რა, ეხლა ხო მაქვს მე კომბატი რა, ეს არის ყველაზე ცუდი სტილი მაქვს, არის რაღაცა არის რაღაც აი ეს აუ სად გავაჩინე ჩემი? სად გავაჩინე ეს რაღაც არ ვიცი. მოკლედ არის კიდე რაღაცა სანჯი რო იყენებს რა ფეხებით ჩხუბი და სხვა რაღაცები რა მაგარი რაღაცები წარდება, აბა ფეთქვით. ბუმ, აბა ჰე. მაგარია რა. და ხა 88 მაგარი იქნება, მაგრამ შეიძლება უკეთესი ხილიც დავაგდოთ, თუნდაც ვიდეოები გადავხედე მაგარი ხილები არის, ყველას კარგი ხილები აქვს, სადაც არის ბუდაო და. თუ მაგას დავაგდებ, კარგი იქნება. მაგას თუ დავაგდებთ რა ბუდას. ხო, ბუდას თუ დავაგდებთ რა, მოკლედ ბუდა თუ დავაგდებთ, კარგი იქნება, მაგრამ ყველა რატო ავიკიდე, კაი, არა, ყველა მოუკლათ მაინც ისეთ შეგვიძლია მაინც მარტო ორის მოკვლა გვჭირდება და წესით რა თუ ვკურთხავთ, არ ვიცი. Splash damage ხო აქ და რა წავიდა. მოკლედ მაინც ყველა მე მათ ეწვიდა. კი არა, წავიდა ეხლა. მივიჟიდოთ აქ. და ბუმ! მაგარი ძალა. კაი, წავიდა. გავაგრძელოთ, ესე იგი მოკვლა ამათი. ასე მოკვლა გავაგრძელოთ და კარგი იქნება რა კარგი იქნება რა ამათ მოკვლა, კაი. წავიდა ესე იგი, ესე რა გავაგრძელო, კაი. მოდი დიფენსში ავიყვანოთ ასე და მელეიც სხვა შენ 30-მდე გადავიყვანო. კარგი იქნება. კაი, ეხლა მოკლედ კადრებს ავაცხარებ რა. კადრების აცხარების დროა. ეგ არის ესე იგი ერთი მისიის შესრულებაც დარჩა და 90 ლეველზე ვარ, არ ვიცი 90 ლეველზე გაგვეხსნება შემდეგი კუნძული, მაგრამ მაინც ესე იგი ვცადოთ. ისე უნდა გაგვეხსნეს რა. 90 ლეველზე, ანუ 80 ლეველზე არაფერი იყო, 80 ლეველზე არაფერი იყო. თორე 4 ლეველზე არ გამეხსნა ახალი ლოკაცია, თორე ეს ცუდი რა ქვია ეგრევე. დავაპაუზებდი და წავიდოდი და იმედია 90 ლეველზე მაინც გადავხდი, იმიტომ რომ დავიღალე უკვე იმდენი ხანია აქ ვარ. თქვენთვის შეიძლება ძალიან ცოტა დრო გავიდა, იმიტომ რომ ის ამდენი რაღაცა ამოვწერი, მაგრამ ჩემთვის უამრავი, ნუ არ ამიჭრია, ამიტომ ვაცქვერი უფრო, მაგრამ ჩემთვის ანუ უამრავი დრო გავიდა რა. ასე რომ ხო თუ უბრალოდ დალაიქეთ. აქამდე თუ უყურეთ და ლაიქი არ დაგიტოვებიათ, აი გულს მკენთ სერიოზულად. აი ასე ვკლავ ხოლმე რა, ასე ამა თუ ესრი. იქს ვიყენებ. და რა ვისწავლე ხო, რაც უფრო დიდი ხანი გიჭირავს იმათ, ისე რა ქვია. ანუ Z-ზე რაც უფრო Z-ზე და X-ზე და ეგეთ რაც უფრო დიდი ხანი გიჭირავს, მით უფრო მეც აქ რა დატოხვედი ძმა. სხვა არ იცი სხვა გზა რო არის? აქ ღარ გააკეთებ ხო? სენსი აღარ მაქვს? ხო და მე მოკვდები. ბა მე ვერც მეჯდა ძალიან კარგი მოკვდა. ანუ დიდი ხანი რომ მიჭირავს Z-ზე და ვამღამე, ანუ დიდი ხანი გამიხსნა, იეს! ვაიმე რამდენი ხანია ვჭვალობდი, ვაიმე დავიღალე ჩემი, იმდენი ხანი აღარ მინდა ამ დარწყეული მგონი წინა აილენდზე არ დავხარჯე ამდენი, ამდენიც აქ დავხარჯე ჩემი. გამისვით აქედან. ვახ, რამდენი 26 წუთია თქვენთან უფრო ნაკლები, თქვენ უფრო ნაკლები ხანი უყურებთ, იმიტომ რომ აჩქარებული მქონდა იმდენი, აჩქარებულია იმდენი კადრი. აა ჩემი, ნუ ავაჩქარებ ედიტის დროს რა. ძლივ შემდეგ კუნძულზე მაინც გადავედი. ძლივს. სად მივდივართ? 400 მეტრში წავიდეთ, ესე იგი იქ. აღარ მინდა, იმ კუნძულს აღარ გამახსენებთ. საშინელება იყო ჩემი. რაც იმ კუნძულზე დავხარჯე ჩემი, აღარ შემილია იქ, აღარ მინდა. წამიყვანეთ იმ კუნძულიდან. დაწყევლილია ეგ კუნძული. წარმატებები ვინც იქიდან ახლა ვინც ამას დაიწყებდა იმ კუნძულზე მოხვდები ჩემი. ჩემი რა იყო? ასე ხო მეგობრებო, ფრუიტებიდან, აი აქედან ვიდეოებს რო გადავხედე. აი სად არის ისა? და ნუ სპირიტმა მეწონა ერთი ხო სპირიტი მაგარი იყო. ისისმა მეწონა რა ქვია. მგონი ავცდი, აი ლაიტნინგისმა მეწონა. რო გადავხედე. კიდე სად არის? ტაიგერი მაგარი იყო, იეტიმა მეწონა კიდე. იეტიც ძალიან იეტი ძალიან მაგარი იყო. ხო, კიცუნე კიცუნე ანუ რა უსაო და რო უყურე დიდად საოცრება არ იყო. ხო, დრაგონი საოცრება იყო. თან ორი ვერსია ყოფილა თურმე დრაგონის. დრაკონის. ვესტი და ისტი. ვესტი და ვესტენი და ისტენი რა. ხო, ასევე ზღვებიც ყოფილა, აი აქ არის რა. ეს C1, C2, C3. ხო, ზღვებიც წავე ეს C1, C2, C3. ნუ აქ სამი ზღვა არის, მაგრამ იქ One Piece-ში ოთხი ზღვა არის. ინტერესო. რა ვიცი აბა. ქვე ნუ დაუნგენეო არ ვიცი, ეგ ხო დანჯენი ხო არ არის. მეოთხე ზღვა. მაგრამ მგონია კაი. ხო, ჰოუმი და ჰოუმ პოინტი აქ არის ხო? ეს იქ ვინ არის წუთით? ნაცებთ, იქ ვინ არის წუთით? ეს ვინ არის? ფიშმენი? მადლობა. სოფი. სელფის. ეს რა არის? ნანკესი მომცა. თუზობა შემიძლია ერთ წუთით? ერთ წუთით. რა შემიძლია თემში დავიჭირო? ფიჩია? ფიჩია? ის ფიჩი ფიჩი დაამატე ეს. ფიჩი ისე მევასება მაგარი თამაში. რა სხვა უნდა დავაჭირო? ოპა, ხდება. ოპა, ოპა, იმენა ფიჩი. ნუ კაი, ფიჩისავით არ არის დაწერა, მაგრამ მიახლოებით ეგ არის. იმენა ფიჩისავით არის, იმენა ფიჩის ექმნელები სხვა ხო არ არის. ბლოქ ფრუიტი. მოდი აბა. მიდი, რატო წავიდა? მიდი, მიდი, დაიჭირე, დაიჭირე, დაიჭირე. აი ის უნდა შევავსო, ხო მგონი ის მწვანე რაღაცა. ოპა, დავიჭირე. თევზი დავიჭირე, სად არის? ოპა, თევზი. ოპა, სთო ამ წავიდა. Shop. Selfish გავყიდოთ აბა. გავყიდოთ. აი ეს მაქვს, ნუ აი ესა მაქვს, აი ეს. ასე დავაინთე წუთით. აი ეს, აი ამას მოგყიდი. Selfish. არ გინდა, კაი. კაი, მოდი გავუსვათ. Release. ჩემ აჰა, სულ მიცი. ეგ არის, სულ. ეგ არის. მაგრამ ეს რა არის? რატო გავიჭედე? რატო გაიჭედე? რატო რა არის? კაი, არ ვიცი. მინდა გასწორდება მერე. ვერ ვლაპარაკებ? What? დავუბრუნდით მეგობრებო, ესე იგი გამოვასწორე ეს ხარ არ სერვერში ვერ მოკლედ ეგრე იმოსავ. კაი, ესე იგი ეგ ყავს, ესე იგი ეს Snow Bandit-ი. მერე რა მოდის? Snowman-ი და Yeti. კაი, მოდი რაღაც Snow Bandit-ით. კაი, ესე იგი. ოკეი, აქ არის Sword Dealer of West. Triple katana და ესე იგი დავუბრუნდით მეგობრებო პაუზის შემდეგ, ასე აქ უგაცრავად. ტრიპლ კატანა რა არის ეს არის ჯორას რო ქონდა? არ ვიცი. კაი, აქ villager-ი, ოკეი. კაი, აქ ეტყობა ისევ იგივეს ვაკეთებთ, ხო? ეს რა არის? ის Hi bro, can I have this რო დაიმბრუნე Roblox. Roblox-ები ასე ვერ წამართო, ჯო. ამას მგონა დამსკამო. მე ვინ გოგონა უბრალოდ რომ მე დამსკამო? რა მირტყავს? კაი, ვერ მირტყავენ, კაია. ავიყიდოთ ასე და მე დარკით გავანადგუროთ რა. ასე და ბა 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 აუ აუ აცილე ყველა. კაი, არა უსვამს. ბა ბა ბა. წავიდა ეს. ეხლა აი ეს ბუმ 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 ბუმ. ეგ არის ეხლა იქ. წავიდა ავიკიდოთ. ოპა და ბაბახ! აუ რა მაგარია. ძალიან მაგარი ეფექტებია. ე ნახე სად მოვიდა ეს? ნუ რა ისე. ბამ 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 ბამ. წავიდა. ავიკრათ და ბახ! ეგ არის. და წავიდა. წაბა. ბახე. ბახე, ბა ეხლა დაველოდოთ დასპაუნდებიან. და ახლა გავიმეორებთ. კი, მგონი ჯობია გრაფიკა ცოტა მოვუმატო. იმიტომ რომ ცოტა არ იყოს მე ცხვდები, რა ცოტა ცუდად ჩანს. აი ეს შორს რო დავინახოთ, ესე გავაკეთოთ რა. და გრაფიკა რაც უფრო მეტი გაქვს, უფრო ცუდ ხედავთ, არ იცით. კაი, ესე იგი, სამი უნდა ავიყიდოთ, ხო? 1 2, არა მე. სო ესე 1 2 3. სო ესე სამი ავიყიდეთ და ეხლა ზეტით ავინახოთ მერე აი ესე. ბუბუხ. აუ მაგარია ეს ის. ძალიან მაგარია. მოდით აქა და ბა აი იქსი მივაკრათ აქ ასე ესე და მერე ბახ! აუ აუ მაგარი ძალებია, კაი. წავიდა. კიდე გავაგზავნოთ, ახლიდან გავიმეორებთ ეგ რაც წეღან ვქენით. მე ნახე გაძარცვა. აბა ჰე. აბა ჰე და აბა ჰო. ხო, კაი, მოდი თქვენთან ერთად დავალ. ამჯერად უკვე თქვენთან ერთად დავალ 100 ლეველზე და მერე ამას ვიზამთ რა, მოკლედ, კაი. ავირჩიოთ ესე იგი. ხო, snowman-ი. ხო, როგორც გავიგე, ჰაკი არის, ისე უბრალოდ უნდა იყიდო სადღაცო, თუ უნდა ისწავლო და რაც უნდა ისწავლო, ეგ არ ვიცი ეს რა. ხო რა. ხო, ისე წავიდა. ნუ დღევანდელ ეპიზოდს ეს ლეველზე ავიდეთ და შემდეგ ვიდეოში გავაგრძელებთ რა. თუ იცით მეგობრებო, ჰაკი სად უნდა ისწავლო, ანუ იყიდო უფრო ეგრე არის, იმიტომ რომ როგორც გავიგე უნდა იყიდო სადღაც, მაგრამ რა ადგილას ზუსტად, ანუ კი აჩვენეს იქ რაღაც ადგილი, მაგრამ სად იყო, არ ვიცი, რაღაც გამოქვაბულში იყო და ეგ გამოქვაბული არ ვიცი სად არის. ა მეხუთე გას, მე მეხუთეც არის აქ? კი, არ ვიცი, ეგ რატო არ იცოდი მეხუთეც იყო. წავიდა. ავიკრათ ეს მეხუთეც მოვკლეთ უცბად. სად არის? ვრტყავთ, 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 ვრტყავთ. ბუმ. ბატი, 24. ბატი. გაცედა. გასვათ. წავედით. აა ბუმ. წავიდეთ. აა ეხლა ორი უნდა მოვკლოთ. აი რა მაგარია, ბატ, ეხლა ორი უნდა მოვკლოთ. ესე ვურტყავთ, ვურტყავთ. ეხლა დარკი გამოვიყენოთ და მეტეორების წვიმა ესე დავიძახოთ, მოდი გამოვიყენოთ ეგ. და მას ვურტყავთ რა, 9.4 რაღაც ვიყენოთ, მაგრამ მოვიდა ის მეორე ტიპესი რა ხო? წავიდა ბუმ ბუმ ბუმ. აი ესე ლეվել აპებდი. რა ხო, მგონი უფრო დავაპაუზებ და აი ესე რაღაცებს ვაკეთებ, რაღაც აი ესეთი წვალება დაველეველ აპება ამ თამაშში, როგორც ხედავთ. მე მგონი აქაც დიდხანს გავიჭერები და ეს ტიპისაც ვარ. მოდი ვერ გავტეხოთ, აქ მოჰკლავთ მერე მორივეს. ბუმ! ჰე-ჰე-ჰე. წავიდა, ესე იგი, წავიდა, წავიდა. მიდი, მიდი, მიდი. გავაძლიეროთ ეს. და ხო, მგონი ძალიან კაი ხილავა მივიდა, არ ვიცი. სენდიც საინტერესო იქნება, მაგრამ სენდის სენდი რა ვიცი და არ მომეწონა სიმართლე რო ვთქვა, ასე რომ ხო რა. არა, დიდ რომ სურვილი არ მაქვს რომ წამ. ასე რომ ისევ დავიტოვოთ დარქი. თან დარქი მაწელია, ძმა სიმბოლურები მოვუხდეთ ეს. დარკზე მაწელია. და დარკზე კი მე ვარ არ ვარ რომ ხო სიმბოლურები მქონდეს დარკი. წავიდა აბა. ბაბა ხახახახა. მიკარი. წავიდა უკვე. მაგარგან ხო, რას ფიქრობთ თქვენ ისე მეგობრებო, მგონი ამ ორ ეპიზოდში მაგარი განვითარება გავაკეთეთ, ისიც მოვიდეთ და ამ ორ ეპიზოდში მგონი მაგარი განვითარება გავაკეთეთ, და პლუს ამას ძალიანაც დავიღალეთ რა. ნუ დავიღალე, იმიტომ რომ თქვენ მაინც უყურებთ და მე ვიტანჯები აქ. კაი, აქ რა არის აბა? გაცილებული ტიპი დახმარება. I'm so tired. ძალიან მწყურიაო. მეგობრ წიქა არ ისა მეგობრ წიქა არ გაქვს იქ ვიღაცას წყურია და მწყერს რო აუსვო რა. აი ისი აი ამ ცეცხლ აი ისი რა აი პროსტო წიქა მეცი ამ თორს ავიღებ და აი აქ ავავსებ რა, გავახურებ და დავალევინებ ტიპს. კაი, დავიწყებ მეგობრ. პროსტო რავი მწყურიაო იმ ტიპმა და რავი წყალი რითი უსვო. გაცილებული თან იქ მეც ეწერა გაცილებული ტიპი. მეცოდება ესე თამაში რო ტიპი გაჩვენე. What the ეს რა არის? აა ბუდა არის ტიპი მე დავიბადე. რა გინდა მეგობრებო, აი რა გინდა რა დაგისვენა ცხოვრებას, არაფერი დამისვენეთ იმისთვის რომ ლეველ අප. შენ კიდე მოდიხარ და მისლი ცხოვრებას როგორ შეიძლება ეგრე? არ შეიძლება, მგონები არ შეიძლება. აი რა. ტიპმა მე ტიპი მე ცხოვრებას მისლის. როგორ შეიძლება ეგრე რა? წავიდა. წავიდა ბამ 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 ბამ. აუ, ე მე უკვე მიღადავები ამდენი ხანი. წავიდა ურტყავთ, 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 ეგ არის. აი ესეთიც მოუკლათ და დავასრულოთ ვიდეო, იმიტომ რომ რამდენიც ამიყვანს, ამიყვანს, არ მაინტერესებს. გინდ ერთი ძველი მიმატოს, მაინც შევწყვიტ ვიდეოს, იმიტომ რომ ძალიან დავიღალე. თქვენთვის შეიძლება დიდი არაფერია, უბრალოდ იყურებთ, მაგრამ ჩემთვის ძალიან ტანჯვა არის უბრალოდ. ისეთი ხილიც არა მაქვს, რომ მარტივად ვუტუ. ერთ ხილიც, ნუ კაი ხილი მაქვს, მაგრამ ხო რა, აჰა, ეგ არის. ორი ლეველი მოგვიმატა ეგრევე, ეგ არის სასტავ. და ხო რა მოკლედ მეგობრებო. აქედან დაგემშვიდობებით, თუ მოგეწონათ ეს რა? ეს რა არის? ეს რა არის? ეს ვინ არის? ვინ არის? ირზამპ, რა არის ირზამპ? აა for 10000 I teach you an ability to jump on air multiple times. ვა, 10000 ჩემი იყოს მა. Sky jump. მოიცა air jump-იდია თუ sky jump, კაი არ ვიცი. აბა ეხა ე რა ძირსკობაა, ასე ხედით. ნახე, დავხტივარ. აუ, რა მაგარია, ოღონდ ეხა აქ ხდება. აქ ხდება. არა, ხო უნდა გავანგრიო. არა. კაი, მიდი რა, კიდე რამეს მოსწავლის? აუ რა. აა, for to enhance your damage. აა, მგონი ჰაკი ეს არის? ელემენტარს ჰაკი ეს არის? კი, ეს არის ჰაკი, ბრატ. ნახე. ეს არის ჰაკი აქ ყოფილა, აი არ ვიცოდი. ამბობდი რაღაც გამოქვაბულია, მაგრამ არ მეგონა ამ გამოქვაბულში კი იქნებოდა. ოპა, კაი. მოკლედ მეგობრებო, დამიმშვიდობო ამაც ესე ჰაკი ვიყიდე და მოკლედ ესე იგი შემდეგ ვიდეოში ამ ჰაკს დაიმედებს დავტესტავ და ნახვამდის.